თბილისში წიგნის მეთოთხმეტე საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალის ფარგლებში იგეგმება სხვადასხვა სახის აქციები, ლიტერატურული ვიქტორინა და პრეზენტაციები თბილისის წიგნის ფესტივალს. ექსპოჯორჯიას მეთერთმეტე პავილიონში 4 დღის მანძილზე უმასპინძლებენ. სულ გამოცემული 2000 ცალი დაბეჭდილია და მეტი არც დაიბეჭდება. 10500 ლარად შეფასებული მსოფლიო ატლასი თბილისის წიგნის ფესტივალზე მაღაზია პარნასმა წარადგინა. თბილისის წიგნის მეთოთხმეტე საერთაშორისო ფესტივალი საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ინიციატივით და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. რეგიონების ყველა ცენტრალურ ბიბლიოთეკას გადაეცემა 700 ლარიანი ვაუჩერი, რომლის მეშვეობითაც აი აქ ფესტივალის დღეები სრულობის განმავლობაში შეიძლებათ მოვიდნენ, აირჩიონ წიგნები. ფესტივალის სტუმრებს საშუალება მიეცათ გასცნობოდნენ სხვადასხვა გამომცემლობისა და ავტორების ნამუშევრებს, ასევე შეეძინათ წიგნები ფასდაკლებით. კითხველს აქვს შესაძლებლობა წიგნის ფესტივალზე, მოდი ასე ვთქვა, დაგეგმოს თავისი ლიტერატურული კალენდარი, ლიტერატურული წელიწადი. სპეციალურად წიგნის ფესტივალზე დასასწრებად საქართველოს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ვიცე-პრეზიდენტი ესტუმრა. მე ძალიან მინდოდა ჩამოსულიყავი საქართველოში და ადგილზე მენახა, როგორი ფესტივალი ტარდება საქართველოში. რა საქმიანობას ეწევიან გამომცემლები და რა წიგნებს გამოსცემენ და როგორ გამოსცემენ. ძალიან მოხარული ვარ, რომ მოახერხე ამ ყველაფერს გავცნობოდი. ფესტივალზე ელექტრონული წიგნის პრეზენტაციაც გაიმართა. იოტა საქართველოში ნაწარმოები პროდუქტია, რომელიც მკითხველს 1000-ზე მეტი ქართული წიგნის ელექტრონულ ვერსიას სთავაზობს. ეს პირველად წიგნის ფესტივალზე წარმოდგენილი არის ელექტრონული წიგნები და მათი წამკითხველი მოწყობილობა იოტა რიდერი. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა სახის აქციები, ლიტერატურული ვიქტორინა და პრეზენტაციები. ძალიან კარგად მახსოვს პირველი წლები, როცა ეს ამ ფესტივალს საფუძველი ჩაეყარა. მაშინ რა თქმა უნდა ეს არისო ასეთი მრავალფეროვანი, ასეთი მასშტაბური, ასეთი ფერადი და ასეთი მშვენიერი. და მე მოხარული ვარ, რომ თბილისის წიგნის ფესტივალი ჩამოყალიბდა საერთაშორისო ფესტივალად. თბილისის წიგნის მეთოთხმეტე საერთაშორისო ფესტივალი 27 მაისს დაიხურება. ფესტივალის ფარგლებში თამთვალიერებელი გაეცნობა მრავალ სიახლეს თანამედროვე ავტორების, ლიტერატურული მიმართულებებისა და საგამომცემლო საქმიანობის შესახებ.